თუ მარხმოგვარე როგორი თბილი, როგორი კარგი ხალხია. იგი სულ ჩვენ ნაცვალე ჩემ ბონდობი იხამედია იყო ჩვენთან გურიაში ჩამოსული ჩვენთან და ჩაიხუტა გურულებმა როგორც თავისი შვილი ისე მიიღო აქა და ისე სახელი მოიხვეჭა ჩემმა ბონდო რომ ესე იგი სულ შეიხუტებდნენ ამ ადამიანს. შექმნა ძვირფასი ოჯახი, გაზარდა შვილები კენავი და მერთო ეს ოჯახის ტრადიციები გრძელდება ახლა მე ისე ბედნიერ ვარ დღეს რომ აგერ შვილი და მომავალთაობა აგრძელებს ამ დიდი ოჯახის ტრადიციას და ასეც უნდა იყოს აუცილებლად. ჩემო საყვარელო ხალხო, დაილოცავ ყველას ოჯახის დღეს ბედნიერი დღე არის. თითოეულ თქვენთან არის ოჯახი, როგორც ისურვებთ ჯანმრთელობას, მრავალ დიდ დღესასწაულს მოგახსენოთ უფალმა ღმერთმა და დალოცული იყავით სულ. დღევანდელი დღე არის ბედნიერი ჩვენი შეხვედრა, იმიტომ დიდი დღესასწაულს დაემთხვა დღევანდელი ჩვენი შეხვედრა. იხარე და იბედნიერე, გადაგხდებოდა. დაიხარე, ოჯახი გაუმარჯოს.